სამსონის და დალილას ისტორიას ოპერის თეატრის სცენაზე წლების შემდეგ ისევ გაიხსენებენ საოპერო დასი ფრანგი კომპოზიტორის ცნობილ ნაწარმოებს წარმოადგენს. ეს იქნება ახალი დადგმა, რომელიც მონტე-კარლოს თეატრს ეკუთვნის. ათწლეულებია სამსონი და დალილა მისი შინაარსისა და მუსიკალური მრავალფეროვნების გამო მაყურებელში აქტუალურობას არ კარგავს. სპექტაკლი არაერთი ქვეყნის საოპერო რეპერტუარშია, რომელთა რიგებსაც თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრი 17 თებერვლიდან ისევ შეუერთდება. ოპერისა და ბალეტის თეატრის სცენაზე ფრანგი კომპოზიტორის კამილ სენ-სანსის ოპერა სამსონი და დალილა პირველად 130 წლის წინ 1894 წელს წარმოადგენს. ბოლო ჯერ კი 1944 წელს დადგეს. 80 წლის შემდეგ თეატრი კვლავ გვთავაზობს პოპულარულ საოპერო ნაწარმოებს. ებრაელთა ლიდერის დიდი ძალის მქონე სამსონისა და მისი საყვარელი ქალის დალილას ისტორიას რამდენიმე დღეში თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრის დასი წარმოგვიდგენს. მონტე-კარლოს ოპერის ეს სპექტაკლი ცნობილ ფრანგ რეჟისორს ჟან-ლუი გრინდას ეკუთვნის. ულამაზესი დადგმა, ურთულესი მუსიკით, ბედნიერები ვარც უყველა, იმიტომ რომ რაღაც ფანტასტიკური მუსიკაა. მე ხეჩორის ყლა ძილად ბედნიერო მეორეჯია, როგორ პირველად დავდგიმე საკონცერტო შესრულებით ფესტივალისთვის შვედეთში და ეხლა აი უკვე ჩვენ თეატრში დაიდგა ულამაზესი მართლა შედევრი, ურთულესი პარტიტურა, თავის ინტონაციურად ორკესტრისთვის უცხოა, იმიტომ რომ ეს არ არის იტალიური მუსიკა და ამასაც თავის შეჩვევა სჭირდება. Ну ძალიან ბედნიერი ვარ, იმიტომ რომ ყოველთვის როცა გენიალურ მუსიკას ვეხები, ჩემი ცხოვრება ეს. ფრანგული ოპერა თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრში ხშირად არიდგმება. სპექტაკლის მონაწილეები ენისა და მუსიკის სირთულიდან გამომდინარე თითოეულ დეტალს მეტი ყურადღებითა და სიფრთხილით ამუშავებენ. პერსონაჟების ხასიათების გამოსაკვეთად არა მხოლოდ ვოკალურ მხარეს, არამედ სამსახიობო ოსტატობასაც დიდ ყურადღებას აქცევენ. ასრულებს სამსონის პარტიას ეს არის ბიბლიური პერსონაჟი, ყველასთვის ნაცნობი მისი ისტორიით და საკმაოდ რთული არის არა მარტო ვოკალურად, არამედ დრამატურგიულად, რადგან სავალდებულოა მომღერლისგან და მსახიობისგან დაიცვა ოქროს შუალედი. თუ როგორ შეასრულა ეს სცენაზე, რათა ყველასთვის ცნობილი პერსონაჟი არ გახდეს რაღაც დიდი განსჯის საგანი და ასევე დავიცვათ ყველა ის ნორმა, რაც საჭიროა არა მარტო ვოკალისტისთვის, არამედ მსახიობისთვის. შესაბამისად, ეს ჩემი დებიუტი არის, ძალიან ღელავ, მაგრამ ვიმედოვნებ, გვექნება ძალიან კარგი პრემიერა. ძველი აღთქმის სიუჟეტზე შექმნილი კამილ სენ-სანსის ოპერა სამსონი და დალილა საუკუნეზე მეტია პოპულარობას არ კარგავს და დღემდე მსოფლიოს საოპერო თეატრების რეპერტუარშია. დადგმაში მონაწილეობა საოპერო მომღერლებისთვის მნიშვნელოვანია. სიუჟეტის მთავარი გმირების სამსონისა და დალილას პარტიები კი საოცნებო. საპრემიერო სპექტაკლებს რამდენიმე შემადგენლობა იმღერებს. ჩემთვის ეს საოცნებო როლია. ჩემთვის კი არა, მე ვერ წარმოგიდგენია მომღერალი, რომლისთვისაც სამსონი და დალილა და ნებისმიერი როლი არ არის საოცნებო. ეს არის უამაზესი მუსიკა და დადგმაზე სიტყვები არ ყოფნის, რომ ვილაპარაკო. ეს არის ჯადოსნური დადგმა და ყველას მოვუწოდებ, რომ მოვიდეს და ნახოს, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, დაუვიწყარი სიამოვნებაა. პრემიერა თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრში 17 თებერვალს გაიმართება. საპრემიერო ჩვენებები 3 მარტის ჩათვლით გაგრძელდება.